ფული აგვარებს მხოლოდ ფულით მოგვარებად პრობლემებს. ესე იგი, ხანდახან ჩვენ გვეჩვენება, რომ აი ფულს თუ ვიშოვი, ანუ თქვენ წარმატების ვერსიაში, თუ ფული მონაწილეობს, შემოსავალი მოგება და ასე შემდეგ, აი მაგ ფულს ავიღებ და იმ ყველა სიცუდეს და იმ ყველა პრობლემას მოვაგვარებ, ხო? ყველა პრობლემას ფულით ვერ მოვაგვარებთ, ფულით გვარდება მარტო ფულით მოგვარებადი პრობლემები. ჯანმრთელობა არ იყიდება ფულით, სულიერი სიმშვიდე არ იყიდება, სიყვარული არ იყიდება, ურთიერთობები არ იყიდება, ბევრი რამე არ იყიდება, ასე ვთქვათ, და რაც იყიდება, ის სხვანაირ სახეობებია, ასე ვთქვათ, ამ პროდუქტების, ხო? ამიტომ ძალიან ზედმეტ მოლოდინს ფულს ნუ დააკისრებთ. ფული კარგი რამეა, ჭკვიანი ადამიანის ხელში, შეიძლება სასიკეთოდ გამოიყენოთ და თქვენც კარგად გამოიყენოთ და შეგარგოთ თქვენი დამსახურებული ფული, მაგრამ ფულით გვარდება მხოლოდ ფულით მოგვარებადი პრობლემები.